თამთა გიტოვე პროდუქტებს და მიმიხედე. გამოძვალე ორაგული, გამოაცხვე ბოსტნეულთან ერთად, მომზადე კრაბის ჩატნი და ტალიატელე. ოღონ წვანე. აბა წარმატებები პატივისცემით ვახო. პატივი ნამდვილად ვცა, იმიტომ რომ მომიმზადა ყველა პროდუქტი, მაგრამ ორაგული დატოვა გასასუფთავებელი. მაგას ალბათ გონია რომ მე შავი სამუშაოს მეშინია. მარტივად გავასუფთავებ, გამოვძვალავ და კრაბის ჩატნის მაგივრად მომზადებ ცხარე კრაბის შიგთავს. მოკლედ, ყველაფერი ვახო სტილში. დავიწყეთ. აქ მაქვს ძლიანი ორაგული. მართლა უსიამოვნო პროცესია, მაგრამ კარგი. მუცელი გაუჭრათ. ეხლა გადავდივართ ფილირებაზე. ხერხემლის მხრიდან ჩავჭრათ. მოვაჭრათ თავი. ერთი ფილე არის. ხერხემალი მთლიანად უნდა მოვაჭრათ, თუნდაც შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად ფრთხილად ამოვიღოთ მხოლოდ ძვალი. ხერხემალი ერთ-ერთი ყველაზე საჭირო ნაწილია. აქედან მოიხარშება ძალიან გემრიელი ბულიონი, რომლისგანაც სოუსის მომზადება შეიძლება და წვიანისაც. ნახევა ხო როგორ კარგად სუფთად გავაკეთე ფილირება. ეხლა მოვაჭრეთ ფარფლები. მოვაჭრეთ კუდი, ერთნაირი ზომის რო იყოს მივადოთ ერთმანეთს. ორაგულის ორივე ფილე მზად არის, სუფთა. ეხლა უნდა მომამზადო კრაბის შიგთავსი. არა ჩატნი, როგორც ვახომ დაბაბარა, არამედ ცხარე კრაბის შიგთავსი, რა თქმა უნდა, ვახო სტილში. ჩატნი ეს არის ინდური სოუსი, ძალიან გემრიელი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ცხარე კრაბის შიგთავსი უფრო მოუხდება. აქ იქნება დაახლოებით 150 გრამი კრაბის ხორცი, რომელსაც ესე წვრილად დავჭრით, დავკეპავთ. და ბოსტნეული, რომ კიდე უფრო არომატული იყოს შიგთავსი. წვანე ბულგარული. წითელი ბულგარული, ფერისთვის და არომატისთვისაც. დავუმატოთ. მწვანე ხახვი, მხოლოდ მწვანე ძირები. და ვფიქრობ, რომ კიდე უფრო აზიურ გემოზე რო გადავიყვანო ეს კერძი, უნდა დავუმატო ანანასი. დაახლოებით 50 გრამი ანანასი. სოიო სოუსი. 20 მილილიტრი. ლიმონის წვენი. ცოტა, ძალიან მჟავე არ მინდა რომ იყოს, ისედაც მჟავე ანანასიც. გავხეხოთ ჯინჯერი. ჯინჯერს თავისებური სიცხარეც აქვს, ანუ კერძს ექნება ცხარე გემო, მჟავე, მოტკბო და ცოტა ზღვის პროდუქტების. მე მგონი ძალიან საინტერესო და დატვირთული გემო გამოგვივა. კარაქი ოთახის ტემპერატურის 50 გრამი. ცოტა მარილი. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ციწაკა. აქ მაქვს წითელი ციწაკა. თეთრი პილპილი. და შავი პილპილი. მოკლედ სამნაირი პილპილი აქვს.
ერთხელაც ამოურიოთ და კრაბის შიგთავსი რულეტისთვის მზადარი. სანამ დავიწყებ აწყობას, უნდა მოიმზადო ალუმინის ქაღალდისგან დამჭერი. მინდა რომ შემოვარტყა სარტყელი, რომ კარგად დაიჭიროს რულეტი და ფორმა რო არ დაეკარგოს წხობისას. გადავკეთოთ კიდევ ერთხელ. გადმოვიტანოთ ორაგულის ფილე. გადავახვიოთ. საკმაოდ ბევრი ხორცი აქვს თვითონ ორაგულს, ამიტომ სქელი იქნება რულეტი. დავაყენოთ და შემოვარტყავთ სარტყელი. ერთი ცალი მზადარი. მეორე ფილეც იგივენაირად. ორივე რულეტი მზადარი. გადავიტანოთ გამოსაცხო ფირფიტაზე და ამოვასოთ კრაბის შიგთავსით. ხვება 200 გრადუსზე 15-20 წუთით. ორაგული გამოვძვალეთ. ჩატნი არა და კრაბის შიგთავსი მოამზადეთ, ძალიან ცხარე და ეხლა უნდა მომზადოთ მწვანე ტალიატელე. ტალიატელე იქნება ნამდვილად იტალიურ სტილში და არა აზიურ სტილში. თანაც ეს სიმწვანის იდეა ნამდვილად მომწონს. ფქვილი დავყაროთ პირდაპირ დაფაზე. 400 გრამი ფქვილი. გავუკეთოთ ცენტრში ჩაღრმავება და ჩავტეხოთ ორი კვერცხი. გადავზილოთ დაფაზევე. სანამ ბოლომდე გადავზელთ ცომს, უნდა დავუმატოთ დაბლენდერებული ოხრახუში, რომელიც ფერსაც შეუცვლის ტალიატელეს და არომატსაც. ბლენდერი. აქ მაქვს 1 კონა ოხრახუში. სულ ცოტა წყალი, 50 მილილიტრი. სითხისგან ზედმეტად დარბილდა ცომი, უნდა დავუმატოთ ფქვილი, რადგანაც ისე კლასიკურად სპაგეტის და ტალიატელეს ცომს არ უმატებენ წყალს, მხოლოდ კვერცხის გულებს. და ამ შემთხვევაში, რადგანაც ფერი გვინდა რომ მივცეთ და არომატი, შეგვიძლია ცოტა წყლიანი ოხრახუშიც დავუმატოთ. აი მშვენიერი ფერი აქვს. გავყოთ ცომი ორად. გავაბრტყელოთ. აი ესეთი თხელი ცომი მივიღეთ. ერთხელაც გადავასწორებ და ცომს უნდა გავუსწოროთ კუთხეები. გადავკეცოთ ცომი. ჩამოვაჭრათ კიდეები და დავჭრათ ძალიან თხელ ნაჭრებად. ტალიატელე ჩავყაროთ წყალში, დაუცილებლად მარილიან წყალში.
პირდაპირ და მოვხარშოთ ზუსტად 2 წუთით. ტალიატელე მზად არის. გამორთოთ. გადავიტანოთ პირდაპირ თეფშზე. ყველანაირი ცხიმის და ზეთის გარეშე, რადგანაც ეხლავე უნდა გავსინჯოთ. თუ ვინახავთ, მაშინ ზეითუნის ზეთი უნდა მოვასხოთ. ძალიან არომატულია. გავჭრათ რულეტი ორად. ილად. გადავიტანოთ ტალიატელეზე. დაუმატოთ ცოცხალი ოხრახუში. დიდად დავჭრათ. და მოვაყაროთ რულეტებს. ოხრახუში და ლიმონი. ვახოს სულ სხვანაირი ჩანაფიქრი ჩემებური შესრულებით.